მოდი რაღაცა მოხდა, თურქიშმა გადაგვაგდო. 1 საათით რეისმა დაიგვიანა და ახლა მოგვიწევს 4 საათის ლოდინი. დავჯდეთ ვენეციის რეისზე. როგორც იქნა 17 საათის მერე შევდივართ თვითმფრინავში, რომელიც წეს უნდა მივიღონოს ვენეციამდე. საათი ვიმგზავრეთ. ასე მგონია. დაგი როგორც იქნა მოვედით კორტინაში. ეს ჩვენი პატარა მანქანა, რომელიც დაგვიჯდა ფაქტიურად 100 ევროთი მეტი, რაც უნდა დაგვიჯდომოდა. დავიწყეთ ჩალაგება, რომ ავიღოთ ნომრები. ეს ჩვენი ჩალაგებები. Power bank და ტელეფონი. ეს ამაგის რეის გიერი. ძალიან გავს შამონის, იმიტომ შამონისაც ასეთი მდინარე აქვს. ლოგიკური რაღაცები იტალიაში წუხდება. აი თქვენი ევროპელობა ეს გინდათ გადმოიღოთ? აი ეს ფილმია გადაღებული აქ. და როგორი სუფთა მდინარე არის. აქედან წყალეწოდალია ალბათ არაფერი მოგია. 2 საათიანი ბოდიელის შემდეგ მოვედით ნომრების სასაღებად. აი შოთაშვილის ვიბრამტაგი. შენს ფეხსაც მე ძირს მოვაჭრიან და ახალ ძირს დააკრავენ. რამაში გამოგართვენ 100 ევროს ალბათ. რა კაია. ვზნობთ დაძაბულობას? ძალიან. მოდის კულმინაცია. არც აქვს. ნომრები წავიღეთ, ალბათ წავთ ტბაზე, ლამაზეს ტბაზე, საიდანაც იშლება ხედი ტრეჩიმაზე. ეს არის მისურინას ტბა, ძალიან სუფთა ტბა და ის არის ტრეჩიმა. ახლა მივდივართ 30 ევრიან ხედზე. 30-იანი ხედი მაინც სულ სხვა არის რა. ამ ადგილიდან კარგად არ ჩანს. ეს სამიწუროა, აქ რო ჩავხდეთ, გამოჩნდება. ეს არის ტბა მისურინა. ბოლოს რო თოლს ნახავთ. აგე 1, 2 და
მესამე. ვა, დამო. აგეთ ცოტნე მიყვა 120-იანი ლავარედოს ნიშნები. როგორ გავუმართლათ, რომ ტრეჩი მასულიად. აგერ დადგა გარბენის დღე, ახლა უნდა გავიდეთ საუზმეზე და შემდეგ უკვე დავიწყებთ ცირკულს, როგორც იქნება. მზად ხართ ბიჭებო? რაღაცა სასტარტო ნერვიულობა ჯერ არ იგრძნობა, ალბათ რომ დავინახავთ უკვე ბევრ ხალხს, რაღაც მუსიკა რო გაიჟღერს, მაგრამ ალბათ უკვე დაიწყებს პროჭიჟიმჟიმა. 1 საათი დარჩა და კაც შვილი აქ არ არის. 2000 კაც უნდა აიღოს სტარტი, ხოლმე რაღაც 1 საათში. ამოტრიალებულად ხატია დისტანცია. გამწვავალი რა სიმაღლეზე არის. აი ახლა გამოჩნდა ბევრი ხალხი და პატარა რემბოების ჯარია. ყველა ჟილეტები, ჯოხები, ბოთლები, საუბრად არიან მოსულები ალბათ. ყველამ წასწრაფა დაიწყო. თქოს არ იყოს გასარბენი 50 კილომეტრი. წინს დაგეწია. იდრო ყველა მასწრებს აშკარად. აი ვერ გავიგე რატო იწყებენ ეს სწრაფ. ორცა გეორგია. არა. ჩემი ზარ მიიღე შემოდიოდა ზარ. შემოდა კი და მე რო გირეკავდი გაცული არის. იდია ხოთი. კინო. ისია. რა ფანტასტიკური ხედია. ცოტა დავიშალოთ. ავტორი. ალბათ აქედან გამოჩნდება. რამდენი ვარ. ამასობაში 3 კილომეტრი გაიგდა და გადავედით ტრეილზე. ეს თუ 60 არ არის, მაგრამ არის. Forza! ის კლიპი გაქვს ნახე ომზლის რო დასდევს. და მე არ ჩამოვხშევი. Ამასობაში გავიდა 5 კილომეტრი. მაჯაჯებით კარგად გრილა არცხელა. დღეში კაი ქარია. უზნამ თავს კარგად. ნახოთ როდის აგვარხება. ეპიკური ხედი ნომერი 1. ბოლო რამდენიმე კილომეტრი ძალიან სარბენია. ძალიან ბრტყელი არის. აი მორიგი ეპიკური ხედი. მე 10 კილომეტრი. გადავაც ძალიან ბევრი დაღმართია. ვой. გადავაც ძალიან ბევრი დაღმართია. და ყველა მასწრებს. ყველა მიყვირის. სადაჩქარებად. თქვენ დამპლებო. აღმართში დაგეწევით.
აი მდინარის წყალი ავავსე. მე მგონი ილევა. ყველა სვავდა. ნახოთ. ბოლო trail running-ია. ცოტა ხონა გავირბინოთ. წინ ალბათ კილომეტრ ნახევარზე არის გაჭიმული ეს მატარებელი და უკანაც ალბათ ესევე. შეიძლება ვატრაგებ, მაგრამ 2000 კაცი, ანუ 2 მეტრა, 3 მეტრა მაინც შეიძლება კაცი. ნუ კი, ალბათ იქნება. რა კარგად შანს რამდენი არიან მონაწილეები. ძალიან ტექნიკური მობილიკებია. მე 16 კილომეტრი, 812 მეტრი გეინი. ჯერჯერობით კარგად ვარ, არაფერი ამტკივა. წყლის გადასასვლელი დავატირე. აურაცია. ამ სკეჩერსებს აქვს საინტერესო ფიჩერი. ნახრეტები აქვს და წყალი წესით ადვილად უნდა გამოვიდეს. და 18 კილომეტრი არის ახლა. ჯერჯერობით ძალიან რანებოლია. მეორე წყლის გადასასვლელი. ზოგი ფეხზე იხდის, მაგრამ რაღაც რიაქ. ეს ხო შეღრმა არის. ეს არის წყლის პუნქტი. აქ მარტო წყალს იძლევიან. აქვე არის ეპიკური ხედი, აი თუ გამოჩნდება ის ჩანჩქერი. და ესეთ ბუნებაში ვართ. ლამის ნახევარ მარათონი გავიარეთ. 3 საათში. საკმაოდ დავიღალე ახლა. 150 გეინი. თუმცა ამაზე ჯერ ფიქრიც არ შეიძლება, ნახევარიც არ არის გავრილი. და იქ ჩანს სადმა წავიდეთ. აი, სუზევით. ზევით. მაღლა და მაღლა. როჯერ და თოვლი რო იქნებოდა. მართლა თოვლია. აი. თქვენ ნახევარ მარათონზე ხართ, ბრატ? აგე ვის დავეწიე ლეგენდარულ მორბენლებს. რა ქენ დავით? იმ გოგოს გასწარი იმედია? არა, სხვა შორს დახუთ 11 კილომეტრი ვირბიეთ ერთად და მე გამოჩნდა გეთაშვილი. ხოდა მე გეთაშვილი ვარჩი, ის ანსრაფი ხო. ეს თოვლშიც გავიარეთ თოვლში. ეგეც ჩაკ. მორგი შესანიშნავობა. რაღაც ძველი დასახლება თუ რაღაც. შეიძლება ომის დროს გაკეთებული ფორტიფიკაციის შენობებია. ამათი ძუნწი დედა მოუკლეს ფშიარი. არჭამს არაფერია, თავისი მეძია. 29 კილომეტრი 26-დან 30-მდე ეს ძალიან რთული მარკვეთია. ძლივ-ძლივობით მომოძრავე ფეხებს. და აი ხო კრიზისი დამეწყო. აი ხო ავიდეთ.
ძალიან საშიში არ არის, მაგრამ მე მგონი 30 კილომეტრის ფონზე და სიცხის ფონზე ცოტა საშინელია. ძალიან ძნელია. ყოლელი აღმართი იყო რაღაც. კადურა ნევე. ესეთი ქაოსია მეორე aid station-ზე. ცოტა ხანი შევისვენე. ალბათ 15 წუთია. ალბათ ესე ხო. ძალები აღვიდგინე ცოტათი. ნანა შოუბერა. მედია 2.5 საათში მოვრჩები. ვიღაცა დავიჭერე. თანაბაზრებოდი თან ამომიყონა. რა გაიყოფილა. და როგორც მითხრეს, ეს იყო ბოლო დიდი აღმართი. ამის შემდეგ უკვე პატარა აღმართი რჩება და მე უკვე დაღმართი. რაღაც ცოტა გამოცოცხლი კიდევაც ამასობაში. აი რაღაცა ტრეჩი მესგავს, მაგრამ ეგ არ არის. რა ყველა ერთმანეთს გავს. რა უნდა გაიგო? კლდე არა. 40 კილომეტრი. სილამაზე ნახე რა სუფთა ტბა არის. აქედან უეჭველი დალევა შეიძლება. როგორ ნაპრალი არის იმ კლდეში. და იგი მორიგი aid station. შევჭამე ორი კვერცხი. რაღაც პატარა კალბასის ნაჭერი, მარილიანი რაღაცეები და ძალიან გამისწორდა. ანუ არასწორი ტაქტიკა იყო ჩემი მხრიდან, რომ მარტო ტკბილეულს ვაწვებოდი. ენერგიის გარდა გინდა მარილები. და რო შევჭამე ცოტა მოვიხოდე. ავატაროთ ეს კაი ხალხი. ამასობაში მარათონი გამირბენია. 17 საათში ალბათ. 9 საათზე მეტი გამომივა ალბათ. 9:30. Slama ადგილას მორიგი ჩართვა პირდაპირ ეთერში 47 და 2. ალბათ დარჩა რაღაც 5. ნამათ ვერ გავზომე, სან ჩემ GPS მოიგო, მოკლედ ასე თუ ისე 5 კილომეტრი დარჩა. უცხოუკან ჯერო დავაფინიშებ. რადგან კორტინაში შევიდით. ეს როგორ დარბის ხალხი 100 კილომეტრს. ასმის. ვაფშე წარმოუდგენელია. შენ რა საგეთ? ვინ ვარ? არა დარჩა, ჩემს გარდა ყოლე მორჩა? არა. მე არ დაჯიჯელა. Francesco! Grande Francesco! Sorriso, come on, make a huge smile for us. Nicolos! Che bacio ragazzi! Ale, ale! Ragazzi, ragazzi! ძალიან რთული იყო, ბევრად უფრო რთული, ვიდრე წარმოვედგინა რომ იქნებოდა. ალბათ ულტრა გარბნების ყველაზე მთავარი ხიბლი, რომ წინასწარ რაცების ვერ გაგრძელდა, რა შეიძლება მოხდეს. ვფიქრობდი, რომ დამემთავრებინა გამოსვლა. რაღაც კაფე ვნახე მთის წვერზე, კაპუჩინო შევუკვეთე, ჩემთვის ვისვენებდი, აღმოჩნდა რომ Wi-Fi ინტერნეტიც იყო. Facebook-ზე თურმე ჩემი ოჯახის წევრები ძალიან დიდი მონდობით
ამაგობდნენ, ადევნებდნენ თვალყურს live tracks. ვიცოდნენ ყველა დეტალი, როდის უნდა გადამელახა რაღაცა მწვერვალი, ახლოს ვიყავით თუ არა, ნერვიულობდნენ და განცდა მომცა ძალიან დიდი მუხტი, რაც მერე კაი ხანი გამყვა. ისევ გამიჭირდა ფეხით სამტკივდა და შემდეგ ძალიან ნელ-ნელა ჩავედი ფინიშამდე. იტალიელი ხალხი, ეს ხალხი ჩემპიონი უბრალოდ გამხნევაში, ისე დამხვდნენ განსაკუთრებით ფინიშის ხაზზე, რომ თითქოს ვიძოდით ან ჩემი მეგობრებიც იქ იყვნენ, ძალიან მომხნევდნენ და ბოლო მეტრებიც ესე სიმბოლურად გავერბინეთ და ეს ძალიან მაგარი განცდა. მოკლედ ფორცა. ხურამი დაგჭირდა. ახლა რა გაიტიფია? ნავარედო ჩემთვის დიდი გამოცდილება იყო. კრიზისული პერიოდი 26 კილომეტრზე დადგა. თუმცა წინ კედელივით აღმართი გამოჩნდა ტრადიციულად დამეუფლა პესიმისტური განცდები. მით უმეტეს რომ გარბენზე სათანადოდ ფორმაში არ ვიყავ. მაგრამ ამ დღეს შეუძლია ფინიშება. მერგო წილად ფინიშერის პატივით დგბობა. არაფერი ენას სასიამოვნო, როცა ფინიშის შემდეგ სტრაბას ჩახედავ, შენს გავლილ კილომეტრების თვალს გადავლებ და იგრძნობ რა ბედნიერი ხარ. რომ ეს შეძელი წადრგებოდა ათასობით გულშემატკივრის ოვაცელეტაში. Forza! Piazza che culo! ჩემი აზრით ეს ამადგებს. Okay, LUT Cortina. Aigo. რამდენი გამოგივიდა? დრო 10-20. გამოგაგია Space blanket გამოგადგა? გავეხვი. აიხვი. ისევ კორტინაში მოვედით. არ მოგწმინდეს ადგილი. აი, სადაც ჩვენ არ მოდით, ახლა ტოლერსონი დარბის. Il ritmo di questi atleti che con condizioni meteo davvero